ჯერ არ შევსულა რა. ახეთ რამდენი გულები მოდის, გულები. მოგესალმებით ყველას საღამოშვიდობის. დღეს გვაქვს ფართის დღე, როგორც ვიცით და ვემზადებით ყველა. ბატონო. ვაუ, ნახეთ, მეგობრებო. ხო. გამარჯობა, როგორ ხარ? ვემზადებით ფართის დღისთვის. ყველაფერს არ გიჩვენებთ, მეგობრებო, იმიტომ რომ არ დაგასპოილერებთ, მაგრამ გეტყვით ერთ, რომ დღეს არის ჩვენი ივენთის დღე, მთავარი თემა არის რომ გული, რომელსაც უყვარხარ უნდა აცოცხლო და ნოდარ დუმბაძის სხვადასხვა ნაწარმოებიდან სხვადასხვა ფრაზები სიყვარულზე, სულზე და დღეს ჩვენ ყველა ერთად გავაგზავნით სიყვარულ სამყაროში. და ჩვენს ფარც ქვია გააცოცხლეს სიყვარული დედამიწაზე, როგორც იცით ვარ ბოსი და გადავწყვიტე რომ ესეთი შინაარსის ივენთი გამეკეთებინა. ახლა გაჩვენებთ მონაწილეები, ვინც არ არიან ჩვენი. სოფი, გამარჯობა, ძვირფასებო, როგორ ხართ? გკოცნით ყველას აუცილებლად, თუ გინდათ ჩემი ნახვა და ჩემი სიგიჟეების ნახვა, დავიმესიჯოთ, მომეცითხმა თუ არა და კი ავიკრავ გუდანებაზე ძალიან სახში რა მოხდა მინდა. არც არ დაწახლო, მეგობრებო, დღეს ჯერ არ არის სოფი კოსტიუმით, მაგრამ ძალიან მალე მოგვევლინება ულამაზესი კოსტიუმით. არც მე არ მაქვს გრიმი გაკეთებული, დეკორაცია ნახეთ ემზადება რომ იყოს ძალიან ძალიან ლამაზი, ბევრი გულები და ბევრი სიყვარულები. აქ კეთდება ვიზაჟი, გრიმი. აი ნახეთ ჩვენი თაიკუნა როგორ ამზადებდა. აქვე კეთდება ულამაზესი თაღები ჩვენი ივენთისთვის. ბეს, როგორ უხდები ამ თაღებს? დადექიმანდ. მოგესალმებით ყველას. უხდები? რაღაცაა ეს. კი, ძალიან. აქეთკენ მოდი. აი გზადექი ცენტრში. აი ნახეთ რა ლამაზია. ბესო, უნდა გააგზავნო დღეს სიყვარული სამყაროში. აუცილებლად სიყვარული უნდა გავაგზავნოთ კოსმოსში. რამდენი ადამიანი გვიყურებს? ძალიან ბევრი ადამიანი და ყოველს უღრმესი მადლობა, ვინც ესე დროს გვითმობთ და შემოდიხართ, გვიყურებთ, თავს გვადევნებთ რა. მოკითხვა ყველას. ხო და ასე მეგობრებო, გადავწყვიტე რომ დღევანდელი ივენთი ყოფილიყო სიყვარულისთვის, სითბოსთვის და სულიერებისთვის და სწორედ ამიტომ ავირჩიე ნოდარ დუმბაძის უკვდავი ნაწარმოებიდან გააცოცხლეთ სიყვარული დედამიწაზეო და გადავწყვიტე რომ აი ესე სიყვარული სითბო და ბევრი გულები გავგზავნა სამყაროში. აი აქ ამოვაკითხე კიდე ორ ჯამბაზს. ასე ჯამბაზურად მოგესალმებით ყველას. განწყობა გვაქვს იდეალური. მოლოდინები კახაბერისგან, ამაზე ნაკლები არც ხონია, ისეთი ფართი გვექნება დღეს. მოდი. ეს გაგვეუბნება. ნახეთ როგორი გული ამსაჯა და ყველაფერი მე გამოკეთებინა. ღირსი იყო. არ ეფიქროთ რომ არასამართლიანი ბოსია, ღირსი იყო და დაისაჯა, ხო და დადექი კუთხეში. ძალიანაც კაი. მაგრამ დღეს ყველანი ერთად, ყველა მონაწილეობთ გებით ერთად და სამყაროში ვაგზავნით ძალიან დიდ სიყვარულს, მეგობრებო. ანუ არ გვერდები სიყვარულს გაგზავნაში? გამოგიო თამაში შემოგვეთ. სულაგამაზი. გაბტული, გაბტული. ხო, მართლა არასოდეს არ გახდება სიტყვები რომ უპირველესი სიყვარულია, უპირველესი არის ადამიანის სული, რომელსაც ნოდარ დუმბაძე საუბრობდა რომ ადამიანის სული გაცილებით უფრო მძიმეა ვიდრე სხეულია და სწორედ აი ამ ფრაზებით და ამ პატარა პერფორმანსით დავხვდებით დღეს ჩვენს სტუმრებს. მოკლედ ყველა დღეს არის ხო 11-ე გადაცემა? ხო, დღეს რუსთავი ოსპიტალი ივენში დღეს უყურებთ გადაცემას და ხვალ მეორე გადაცემას და შევხვდებით ჩაბას ლაივზე. მოკლედ ასე მეგობრებო, ახლა უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა ყველას. გრიმზე უნდა დავჭდე და მეც გავიკეთო გრიმი. ახლა დავჭდები გრიმზე და ისე დაგემშვიდობებით. ბევრი სიყვარული ყველას დაჭდება. ბევრი სიყვარული ყველას, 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 ბევრი სიტყვა ფოტოში რომ კომენტარები ვერ წავიკითხე, მაგრამ ხედავ რომ ძალიან ბევრი ხართ და ყველა გვიგზავნით ძალიან დიდ სიყვარულს. აი, ჩვენი კიოტს.
აბა, დროებით. ჩვენი როგორც. აა, აა.